ოთხშაბათს პარასკევს და კვირას ჭიათურაში ბაზრობის დღეებად მოიხსენიებენ და განსაკუთრებული დატვირთვით პირველი სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ ტროტუარზე გაცხარებული ვაჭრობა მიმდინარეობს. Გარემო ვაჭრებთან და მათ კლიენტებთან ერთად ტროტუარზე ფეხით მოსიარულეთათვის ადგილი აღარ რჩება, რის გამოც გამლელები იძულებული ხდებიან მანქანის სავალი ნაწილით ისარგებლონ. Მას ფეხით მოსიარულეები ძალიან საქმე, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ, რომ თავისუფლად ვერ გავივლით, ვერც ბავშვით, ვერც მარტო და ვერც ისე. Ძალიან ცუდი არ შეიძლება გარეთ როგორ შეიძლება, ხო შეიძლება რომ ბაზარში შეიტანონ, ეს არის პროდუქტი. მივირთმევთ ყველა, როგორ შეიძლება ეს არ ვიცი. Problema არაფერი არ არის, გეილს ვიწრო და გავა, არაფერი საპრობლემო არ არის. არ არის პრობლემა. გარა სარათო არ მოდის ხალხი აგერ, არ გადი გამოდიან. ასე გამწარებულები ვართ უყველანი, ეს შეიძლება. შვილებს ტოვებ იმის გულიზე რომ 2 ლარი ავიღო. ხელფასი და ისინი ვინ გვასწავლის ჩვენ მაგის იმას. ხელფასი კი გვინდა ჩვენს, მაგრამ სად არის სამუშაო, აბა სამსახური. ესე უნდა ვიჯდე ახალგაზრდა ქალი სიცოცხლისავსე? აკანა? ის რომ გადაკეტილი ტროტუარი ფეხით მოსიარულეთა სიცოცხლეს საფრთხეს უქმნის, იციან გარემო ვაჭრეებმა. Თუმცა ამბობენ, რომ ჯანმრთელობის პრობლემებისა და მატერიალური სიდუხჭირის გამო აქ დგომას ამჯობინებენ და სხვისი სიცოცხლის საფრთხეში ჩაგდებაზე აღარ ფიქრობენ. ადგილი მარ. აქ იხდით განხას. ბაზარში რა გამაკიდეთ რომ შეხვიდეთ? რა ხალხი არ შემოდის და ჯარი მაგის შემთხვევა არ ყოფილა აქ რომ გამა. Я ყველა თუ შევა მეც შევარ მას. ყველა თუ შევა. დიდი არა. პარკი თარი და დაცულია და ნაგავი რამე არ არის. სახელს და გვას არ გვეტყვით? პადიმარიშვილი ვყავს, ორი თოთობოში ძალის არჩენი და 150 ლარად ვერ ვარჩენ, სოციალური მქონა მომიხსნას ვეში რატო გააკო და ვეში ვერ ჯამ, მე და არც არავიყიდულა. დაც ისეთი არაფერი არ მაგ და არ მაძლევენ და სხვა რა უიყო. დაწყობილ ცხოვრებას გენაცვალე რაჯობია, ყველა მიმოდა მოვა, მაგრამ რო ყველაფერი არეულია, არავინ არაფრას ყურადღებას არ აქცევს. იმის გულიზე მე ჩვენც ესე ვართ არეულები. თუ ვინმე მოვა წესიერი რომ დაგვიდგება და დაგვა კონკრეტებს და ყველაფერს გაასწორებს და დაგვა ხარისხებს რაჯობია, მაგრამ არ არის გენაცვალე ესე, ხო ხედავთ? არაფერს არ ვიხდით, ვერ ვიხდით. ყველაფერი პოლიციას. მათი ნაწილი აგრარულ ბაზარში შესვლაზე უარს ყოველდღიური გადასახადის გამო აცხადებს და ამბობს, რომ პროდუქტს ხალხმრავალ ადგილზე უკეთ ყიდის. ყველი ფქვილი, პომიდორი, ლეღვი ეს იმ პროდუქტის არასრული ჩამონათვალია, რომელიც ქუჩაში, ღია ცის ქვეშ ყოველგვარი შეფუთვის გარეშე იყიდება მანგანუმით დამტვერილ იმ ქუჩებში, სადაც სულ ცოტა ხნის წინ მანგანუმით დატვირთული მძიმეწონიანი ავტომანქანების მოძრაობა დაუშვეს. აგრარული ბაზრის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ გარე ვაჭრობის აკრძალვის ეფექტური ბერკეტი არ არსებობს. Როგორც ექსპერტიზის ლაბორატორიის ლაბორანტი ნაზი უფლისაშვილი ამბობს, ბაზრის კუთვნილ ტერიტორიაზე სანიტარული ნორმები დაცულია. ყველგან მოწესრიგებულია, ტუალეტში ახლახან ჩამატარეთ რემონტი, იატაკი მოვალამაზეთ, ფანჯრები შევმინეთ მთლიანად მთელი ბაზარი და მოწესრიგებულია ყველაფერი. არ შემოდიან, იმიტომ რომ არ უნდათ ფულით გადახდა და გარეთ არ აყავთ დამშტელი ვინმე, რომ ვინმემ დაუშალოს. არ იკრძალება გარეთ ვაჭრობა და არ შემოდიან იმიტომ. აი ჩვენს უკან მაგათთან მთელი დახტები ცარიელია. გარეთაც ცარიელია, შიგი ძალიან დიდი ადგილი არის ცარიელი. თავშმად შეუძლიათ შემოვიდნენ, დადგუნდა იმუშაონ როგორც ჩვენ. გარემო ვაჭრეებისგან განსხვავებით, აგრარული ბაზრის შიდა ტერიტორიაზე მოვაჭრეები ხელშეკრულების საფუძველზე ყოველდღიურ გადასახადს 2 ლარს იხდიან, ხოლო გარეთ გადასახადის ღირებულება 1 ლარია. აგრარული ბაზრის მოვაჭრეების ერთი ნაწილი ბაზარში არსებულ ანტისანიტარიას უჩივის. აქ შემოდი კიდე გავინახე ახან ადამიანი როგორ უნდა იყოს, ანტისანიტარი არის ახან. აქ პირობები არ თქვენ? არ არის, არაფერ, აპირობები გვაქვს. რაი, რაი. მთელი ქუჩა ავსილია ხალხით და გაუსაძლის პირობებში ვარ ჩინ ბაზარი და მაშინ დაიხუროს ბაზარი და ყველა ქუჩაში ყავარ. რაღაცნაირად ბაზარი. ბაზარი იმ დონეზე დიდი არის, რომ ნამდვილად არის აქვს ბაზარს მისი შესაძლებობა, რომ დაითავსოს აი რაც ქუჩაში ხალხი არის. ჭიათურის მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურისა და ტერიტორიის კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი ლაშა გოცაძე განმარტავს, რომ ადგილობრივ ხელისუფლებას გარე ვაჭრობისთვის ქალაქის მასშტაბით გამოყოფილი აქვს რამდენიმე ადგილი, თუმცა იქ ვაჭრობა არ მიმდინარეობს. ერთი მიზეზის გამო, რასაც სასახელებენ ეს გარემო ვაჭრეები, რომ იქ ფაქტიურად ამბობენ, რომ არავინ დადის და უნდა უნებართოთ ქალაქის მთელი ტერიტორია არის თითქმის მოცული
ამ გარემო ვაჭრეები ცირთად ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზეა საუბარი. აგრეთვე გარემოვაჭრობა მიმდინარეობს ხოლმე ჩვენ უშვებთ პრეცედენტს სასწავლო დღეებში, ესაა ახალწლოთ აღდგომის წინადღეებში უშვებთ ავტომანქანებიდან ვაჭრობის ნებას ვაძლევთ გარკვეულ ადგილებში. Საჯარო უწყებებში არ აკონკრეტებენ და არ საუბრობენ იმ უწყებაზე, რომლის პრეროგატივაა გარევაჭრობის კონტროლი. Თუმცა გარემოვაჭრეები ამბობენ, რომ ისინი ხშირად გაფრთხილებებს საპატრულო პოლიციის განიღებენ.